მოგესალმებით, შემომეგობრებო, ტაროს არხის სტუმრობო, ტაროს არხის გამომწერებო, ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო ასე თემაზე. Რა იყო ეს, რა ურთიერთობა იყო, რა ურთიერთობაში იმყოფებოდით თქვენ ორნი და რა მოგიტანათ ამ ურთიერთობამ. Ნახოთ, როგორ დაგაზარალათ, რა ბედნიერება მოგიტანათ და ასე შემდეგ. Ნახოთ, აბა შევეკითხოთ ერთი ტაროს რამდენიმე შეკითხვა, ჩავეკითხოთ. Ძირითადად ის შეკითხვები დაისმება, რაც აინტერესებს აუდიტორიას. Დაჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენ ამოიცნოთ თქვენი თავი აი ამ ტაროს საჯარო გაშლის დროს. დავიწყოთ. Როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას? Როგორი, რა ურთიერთობა იყო ეს? Ოფ, ამაში ხედეთ. Რა კარტი მიყურებს ამ შეკითხვასთან დაკავშირებით? Ძალიან ისე მყისიერად გამცა პასუხი. Მყისიერად გამცა პასუხი ამ არკანმა. Ეს არის ორგულობა. ორგულობა შეეჩეხეთ თქვენ ამ ურთიერთობაში. Კარგით, დავიწყოთ. Რა იყო ეს, რა ურთიერთობა იყო და რა მოგიტანათ? Თქვენ იმყოფებოდით ოცნებებში, ეს იყო ცრუ ოცნებები, რომელიც თქვენ ააგეთ ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. რატომ? Რა გრძნობა ქონდათ ამისთან, ამის მიმართ? Აბა ვნახოთ, რა გრძნობებში იმყოფებოდით თქვენ მის მიმართ. Რაღაცა ერთი პერიოდი თქვენ განიცადეთ ესეთი ტრიუმფალური სვლა, გაგიჩნდათ ფული, ფინანსურად ძლიერი გახდით და გამოჩნდა ამ დროს ეს პიროვნებაც, რომელიც უფრო ნაკლებად ძლიერი იყო ფინანსურად. ნაკლებად კი არა, საერთოდ არც არაფერი არ იყო, მაგრამ თქვენ ქონდათ რაღაცა, ასე ვთქვათ, ფინანსური კალათა უფრო მოძლიერებული. ნახეთ, ამ პიროვნებას, ეს პიროვნება ჩანდა, ნახეთ, ესეთი სევდიანი, დეპრესიული, რაღაცნაირად შეგეცოდათ საუბრებში, შეგეცოდათ, მან დაიწყო თავისი პირადი საკითხების მოყოლა თქვენთან, თხრობა, რომ იყო ასეთი უბედური და ასე შემდეგ. და ნახოთ ამ დროს თქვენი გრძნობა, როგორი გრძნობები გაგიჩნდათ მის მიმართ, თანაგრძნობა უფრო სწორად. Თქვენ ცხოვრებაშიც იყო ასეთი ისტორია, რომ თქვენგან გავიდა პიროვნება და თქვენს იმყოფებოდით იმ პერიოდში მარტო. აი ნახეთ, პიროვნების გასვლა თქვენი ცხოვრებიდან. იმ პერიოდში, როცა ეს გაიცანით, აი ეს პიროვნება, იყავით მარტო. თქვენ გჭირდებოდათ პარტნიორი, გჭირდებოდათ სიყვარული და აი ეს პიროვნება შეგხვდათ. Ნახოთ ახლა თქვენი შეხვედრა და თქვენი სიყვარული როგორ დაიწყო. ეს ადამიანი თქვენთან მოიტყვიან, შემოიპარა თქვენ ცხოვრებაში, როგორც ენერგო ვამპირი. ფული არის ენერგია, ხო? მოდი დავიწყოთ იქიდან, რომ ფული არის ენერგია. ეს ადამიანი ინტერესში იყო ფულის მიმართაც და თქვენს მოეწონეთ, რატომაც არა. ერთი გასროლით ორ კურდღელს იჭერდა, ხო? აი რაღაც ესე ორ კურდღელს კლავდა, თუ როგორ არის, ხო? შემდეგ, ნახეთ, აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. თქვენ გაიარეთ ისეთი პერიოდი, როცა ძალიან ბედნიერი იყავით, ორივე ერთად. მაგრამ ეს იყო, აბა ნახოთ, რამდენად ორმხრივი იყო ეს ურთიერთობა, ეს გრძნობები. ამ პიროვნებას ნაბიჯის გადმოთქმა არც უფიქრია, რომ რაღაც გაესერიოზულებინა ეს ურთიერთობა, იმიტომ რომ მას აინტერესებდა უფრო ფინანსური ინტერესი ქონდა თქვენთან მიმართებაში, ფინანსური და სხვა არაფერი, უფრო აგვირდებოდა ამ ურთიერთობას. რაც უფრო დიდხანს გაგრძელდებოდა ეს ურთიერთობა, უფრო მეტად, ასე ვთქვათ, კარგად იგრძნობდა ეს პიროვნება, აი როგორც როგორ გითხრათ, როგორც წურბელა, ასე ვთქვათ, როგორც ტვირთი თქვენი, აი ესე კისერზე ქონდათ ტვირთი აი ამ ადამიანის სახით, მაგრამ თქვენ იმდენად დიდი გრძნობები გაგიჩნდათ მის მიმართ, რომ მზად იყავით ეს ტვირთი გეტარებინათ. ეს ურთიერთობა არ იყო ჯანსაღი, აქ ჩანს ამ პიროვნების დამოკიდებულება რაღაცაზე, მისი
მისი დამოკიდებულება ჩანს ნარკოტიკზე ან მოსაწევზე ან ალკოჰოლიზმზე. Აქ ჩანს კიდევ ნახეთ თქვენ ჩახართ აქ მიუხედავად იმისა რომ თქვენ იყავით მასთან ურთიერთობაში მაინც მარტო გზნობთ თავს და იცით რომ გორ უკმაყოფილო. უკმაყოფილო იმიტომ რომ პერსპექტივას ვერ ხედავდით თქვენი ურთიერთობის პერსპექტივას ვერ ხედავდით და აი თან იმასაც ამჩნევდით რომ ეს არ იყო თქვენთვის მისაღები ეს ურთიერთობა. Თავიდან ბოლომდე სიყვარულში და გრძნობებში იყავით ამ პიროვნებასთან. Თავიდან ბოლომდე და ეს იყო ძალიან ისეთი, მინდა გითხრათ, ავადმყოფური. ავადმყოფური გრძნობები. თქვენ იყავით ავად, შეპყრობილი მის მიმართ სიყვარულით. Და რამდენად იმსახურებდა ეს ადამიანი თქვენს სიყვარულს, აბა ნახოთ ერთი. Ეს ადამიანი თქვენს სიყვარულს არადა არ იმსახურებდა. ვერანაირად ვერ იმსახურებდა. Ეს ადამიანი იყო აგრესია, აგრესიული, პათოლოგიური სიმთვრალით. მაგრამ აი არ ვიცი პირდაპირ რა გაკავებდათ მასთან. იცით, ეს სიმთვრალე გაუვლიდა და ფხიზელ გონებაზე უკვე სხვა იყო. Და ბედნიერი იყავით მაშინ თქვენ. Ნახოთ რა მოგიტანათ ამ ურთიერთობამ თქვენ. გაინტერესებთ ხო? Რა მოგიტანათ ბოლოს ამ ურთიერთობამ და დღეს რა ურთიერთობა შეხარ თქვენი პიროვნებასთან. Რა მოგიტანათ ამ ურთიერთობამ თქვენ და დღეს რა ურთიერთობა შეხარ ამ პიროვნებასთან. რა მოგიტანათ ამ ურთიერთობამ. Რა მოგიტანათ? მოგიტანათ აი ეს. Агрессия და მისგან ავსებ თქვათ დაზარალებულიც დარჩით, შეურაცხყოფილიც დარჩით. აგრეთვე შეშინებულიც დარჩით, რომ აი ახლა აი ამ გადასახედიდან რომ გახსენდებათ ეს პიროვნება, თქვენ თავს ეუბნებით როგორ მქონდა ამ პიროვნებასთან, აი ერთი წუთითაც როგორ ვიყავი. გესმით, საკუთარ თავს ეუბნებით. ერთი წუთითაც როგორ ვიყავი. არამცთუ წლები. Ვნახოთ აბა ეხლა როგორ ხართ და ეხლა როგორ არის ის პიროვნება, ვნახოთ თუ იგებთ მასზე რამეს. ეხლა როგორ არის ის პიროვნება და თუ გავიდა საერთოდ თქვენი ცხოვრებიდან. ნახოთ ეხლა როგორ არის ის პიროვნება, უთქვენოთ. ეხლა როგორ არის ის პიროვნება, უთქვენოთ. ეს პიროვნება არ ვიცი მე, ცოცხალია. Titko samqarom chaibara. Ai ragats eseti situatsia. Nabnakhot ki batona jamtelobis problema. Tken tu mas ar gagigiat didi khani rame savaraudot mengoni ragatsa shirs am adamians da sheileba tsotskhali tsar aris. Misi jamtelobis problema mtel sxeulze. Და აგრეთვე ისე ჩანს თითქოს სამყარო წაიყვანა. Და ვნახოთ ახლა თქვენთან რა ხდება. თქვენთან რა ხდება? აი ამ ამბის მერე, ანუ საუბრობთ რაზე. როგორ იყავით იმ ურთიერთობაში, რა მოგიტანათ აი ამ წარსულმა ურთიერთობამ, რა მოგიტანათ? Რა მოგიტანათ? აი ეს მოგიტანათ, რაც გითხარით, რაც მოგიტანათ, რომ გაიარეთ დიდი სიყვარული, დიდი გრძნობა, მაგრამ რის ფასად? ნერვიულობის ფასად, შიშის შეურაცხყოფის ფასად. ვნახოთ ახლა როგორ გრძნობთ თავს თქვენ. ახლა როგორ გრძნობთ თავს? ღვთის შეწევნა გაქვთ უზარმაზარი, ღვთის ფარველობა გაქვთ ჩემო კარგო. აქ ჩანს, ну, რაღაცა პრობლემები რომლის გადალახვაშიც სამყარო გეხმარებათ. და ვნახოთ თქვენ ჩანხართ აქ. ოთხიანის კვერთხები გამოჩნდა. ოთხიანის კვერთხები ეს არის, ну, რაღაცა სურვილის მიღწევა კონკრეტულ პიროვნებასთან. მე მგონი სხვა ვიღაცა ჩანს ახლა უკვე. სხვა ვინმე ჩანს, სხვა პარტნიორი ჩანს თქვენ ცხოვრებაში. აბა ვნახოთ ამ პარტნიორთან როგორ ჩანხართ. Ам партнёртан თქვენ ჩახართ ძალიან ისე ბედნიერი, კმაყოფილი. მაგრამ მინდა გითხრათ ამ პარტნიორს თქვენთან, თქვენთან მიმართებაში ძალიან ისე მოაქვს თავი, თითქოს თითქოს როგორ იცით? აი ძალიან ამაყია, ამაყია რომ თქვენ მასთან ხართ. გაფასებთ.
გაძლიერებული ამითი. Ეს ადამიანი თქვენ გაფასებთ. Წინა პარტნიორისგან განსხვავებით, მან იცის თქვენი ღირსება. Მისთვის ძვირფასი ხართ. Მაგრამ ნახეთ, როგორც იმპერატორი ისე ჩანს, როგორია იცი, როგორ ტიპია იცით, რასაც იტყვის, აი ისე უნდა იყოს. Მაგრამ პრინციპული, მაგრამ ძალიან კეთილი, კეთილი, ქველმოქმედი. Უსაცრუოდ კეთილი, გულს ამოიღებს და მოგცემთ. Საუბრობ ეხლანდელ პარტნიორზე, ვნახოთ პერსპექტივა თუ არის მასთან რამე. Დაოჯახებან ერთად ყოფნა. Ara, ara. Ertat qopnis perspektiva ai am akhal pirovnebastan, am partnertan arari. Nakhet, didi survilis miukhedavat, ragatsa momentebshi ki fikrobs rom gadadgas nabiji, magram ar ar gamova es ambavi. Ar gamova. Ra ushlis khels tsarsuli. Tsarsuli, aba mnakhot. Ღვთის შეწევნა ჩანს აქ ისევ და ისევ და ემოციური გარღვევა, ნუ ამ პიროვნებისთვის. Ამ პიროვნებას სურს თქვენთან ყოფნა სულ, მაგრამ როგორც ჩანს, მისკენ არის, ნუ რაღაცა პრობლემები, რაღაცა დაბრკოლებები, რაღაცა ბარიერები, რომ თქვენ იყოთ ერთად. ეს შეიძლება იყოს მისი ოჯახი, შეიძლება იყოს მისი ავადმყოფობა, ნუ რაღაცა, მე მგონი უფრო ოჯახი. Ოჯახი მე მგონი. Და მოდით ნახოთ თქვენ როგორ ხედავთ მომავალში, ეხლანდელ საქმიანობაში როგორ ხედავთ თქვენ და მომავალში. Ანუ ნახეთ რამდენი რამე განვიხილეთ. თქვენი წინა ურთიერთობა წინა პარტნიორთან, რა მოგიტანათ ამ ურთიერთობამ, რა მოგცათ, როგორ გრძნობთ თავს ეხლა. თქვენი ახალი პარტნიორი, ეხლანდელი საქმიანობა, რა საქმიანობთ ეხლა თქვენ, აბა ნახოთ. Რა საქმიანობთ ეხლა თქვენ? ღვთისშეწევნა. სამყაროსთან დაახლოებული ხართ, რა საქმიანობაში ხართ? Რაღაც ისეთ საქმეში ხართ, რომ აი სამყაროსთან კონტაქტობთ, სულ. სამყაროს ესაუბრებით, ლოცულობთ, მედიტაციაში ხართ, რა არის? ასე ხართ მართლა? აბა ნახოთ. თქვენი საქმიანობა. Ძირითადი საქმიანობა ნახოთ. ეს ამოვიდა, იცით რა არის, სევდა და ფიქრი წარსულზე. Სევდა და ფიქრი წარსულზე. Ну, აი ეს ღალატი რაც იყო, ეს ორგულობა რაც იყო, რაც შექმნა თქვენ ცხოვრებაში. Და ამოვიდა თქვენთან აი ესე. Არ არის გამორიცხული რომ თქვენ ცხოვრებაში შემოვიდეს პიროვნება ასეთი სერიოზული სურვილით, რომ მოისურვოს თქვენზე, თქვენთან დაოჯახება, ასე ვთქვათ. Ურთიერთობის გასერიოზულება. Არ არის გამორიცხული. Ნახეთ, ღვთისშეწევნად შანს მითუმეტეს. Აი ესე. Აი ესე შემოკარგებო. Ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა თქვენთვის. თქვენთვის გაიშალა სალვადორ დალის ტარო. Და მშვენიერი ინფორმაცია მინდა გითხრათ. მართალია მთელი ცხოვრება გაგივლიათ და მინდა გითხრათ სრემლიანი ცხოვრება. შიშნარევი. Ზარალი, რაც მოგიტანათ პირად მას აკითხებმა პარტნიორმა, ზარალი, შიში, დამცირება, დიდი სიყვარულიც იყო ამასთან ერთად. ეს ყველაფერი იყო თქვენთვის დიდი გაკვეთილი, დიდი გამოცდა, რამაც თქვენ გაგაძლიერათ. რა თქმა უნდა, ძალიან გაგაძლიერათ სულიერად. Და ნუ ეხლა როგორ ვთქვათ, რომ შეიძლება არ მომხდარიყო, მაგრამ იქნებ ჯობდა რომ მოხდა, იმიტომ რომ თქვენ ალბათ შეგეცვლებოდათ თქვენი ასე ვთქვათ აზროვნება, მიდგომა რაღაცა საკითხების მიმართ, უფრო მეტად დაბრძენდებოდით და თქვენი ნაბიჯებით უფრო მეტად ჭკვიანი და დინჯი არის ეხლა უკვე ამ ეტაპზე. მოკლედ დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად, ვინც იწერს ტაროს არხს და ვისაც გამოწერილი გაქვთ, ყველას დიდი მადლობა. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ ამ მესიჯით, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.